მისწამებულთა სულები აღწქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს მერტი. მე მეჩნია რომ ტრიბუნასთან გასვლა საჭირო არ არის და არც ვრცელი საბოლოო სიტყვა, ალბათ არც ელოდებით ამას თქვენ. ჩემი სათქმელი რაც უნდა ეთქვა საქართველოს პრეზიდენტს. ჩვენ გვინდა ყველაფერი რაც არის კარგი ჩვენთვის. ჩვენ გვინდა ამერიკაც, რუსეთიც, ევროპაც და აღმოსავლეთიც თუ ეს წარდგება საქართველოს ინტერესებს. და ჩვენ მეზობათა ურთიერთობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ინტერესების. თუმცა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი მერაბ კოსტავა გვაფრთხილებდა. დაიმახსოვრეთ თქვენ მოესწრებით იმ დროს, როცა საქართველო თავისუფალი გახდება. მაგრამ იცოდეთ, თუ მაშინაც დამოუკიდებელ ქვეყანაში თავისუფლებისთვის შეწყვეტ ბრძოლას, ამ თავისუფლებას დაკარგავთ თქვენც და ქვეყანაც. მივესალმები სამცხე ჯავახეთს, ჩვენს ღირსეულ და ძლიერ ხალხს. დიდი მადლობა მდობისთვის და ერთგულებისთვის, მეგობრებო. დღეს 12 წლის შემდეგ ყველას კარგად გვახსოვს, რა ხდებოდა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. როგორც იცით, გუშინ გაიმართა მართველი პოლიტიკური ძალის შეხვედრა, რომლის შემდეგ გაკეთდა ასევე საჯარო განცხადებები. გამოიკვეთა მიმართა რუსეთის ფედერაცია. შეასრულეთ ნაკისრი ხელმოწერილი საერთაშორისო ვალდებულებები და გაიყვანეთ თქვენი ჯარები საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ვცდილობთ აქტიურად გამოიყენოთ ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატი. თუმცა ჩვენი მცდელობა მოლაპარაკების მაგიდასთან დღემდე რუსეთის მხრიდან გაუსაფრთხებელ და ყოვლად მიუღებელ წინააღმდეგობას აწევს. მივესალმები პირველ რიგში ახალგაზრდებს. დღეს თქვენი დღეა. ამ დღის ორგანიზება გააკეთეთ თქვენ. მივესალმები ყველა თაობის წარმომადგენელს. ძალიან კარგად მახსოვს 1991 წლის 9 აპრილიდან თითოეულმა ჩვენგანმა. მოგესალმები ჩემო გახელებო. მივესალმები ჩემს მშობლიურ მხარეს, ჩემს მშობლიურ ხალხს. მივესალმები ძალიან მაგარ ქართველებს, ნამდვილ მებრძოლ და უღალატო ხალხს, ჩვენს ერთგულ მხარდამჭერებს და თანამებრძოლებს. გუნდის თითოეულმა წევრმა ჩადო თავისი წილი ძალისხმევა ჩვენი ქვეყნის წინსვლაში. თუმცა აუცილებლად უნდა ითქვას, ის რომ დღეს საქართველოს აქვს დემოკრატია, მშვიდობა, ეკონომიკური წინსვლა და ქვეყანა მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, პირველ რიგში არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, განსაკუთრებული მადლობა პარტიის დამფუძნებელს ამისათვის.